მათზე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ბრუნდება, განვაგრძობთ გამოშვებას. ბათუმი თბილისის მიმართულებით საავტომობილო გზაზე რიკოთის უღელტეხილზე ჩამოწოლილი მეწყერის გამო მოძრაობა შეფერხებულია. ამ ეტაპზე მგზავრები გადაადგილებას მხოლოდ შემოვლითი გზით ახერხებენ, რაც დამატებით ხარჯებს იწვევს. პარალელურად შესაძლოა 23 ივნისიდან ბათუმი თბილისის მიმართულებით ღამის მატარებელმა აღარ იმოძრაოს. აღნიშნული ინფორმაცია საქართველოს რკინიგზის, ცხელი, ხაზის, ოპერატორიც ადასტურებს. თემაზე სულხან მესხიძე მუშაობდა. 23 ივნისიდან მახინჯაური თბილისის მიმართულებით შესაძლოა ღამის მატარებლის მიმოსვლა შეწყდეს. ინფორმაცია საქართველოს რკინიგზის, ცხელი, ხაზის ოპერატორი ადასტურებს. სატელეფონო საუბრისას კონსულტანტი განმარტავს, რომ ბილეთები აღარ იყიდება, თუმცა იგი მიზეზებზე არ საუბრობს. 23-მდე არის ჩვეულებრივ გაყიდვაში, მე გაჩერებულია. არ ვიცით რა ხდება, ნამდვილად ჯერ ინფორმაცია არ აქვს, ჩვეულებრივ მიღებული და ამიტომ ვერც გავავრცელებ არანაირ ინფორმაციას. აღნიშნულთან დაკავშირებით ინფორმაციას არ ფლობენ მახინჯაურის რკინიგზის სადგურში. ადმინისტრაციის უფროსმა დეტალების გასარკვევად პრეს-ცენტრისაკენ მიგვითითა, თუმცა კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა დაჩიც აგურიამ ჩვენ სატელეფონო ზარებს არ უპასუხა. ყველა ინფორმაცია აქვს ბილეთები რა თქმა უნდა საერთოდ. მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არა. ანუ ნამდვილად იქნება 20 სამსახურის მიმართულება ჩაგაყენო სამსახურს კონსულტანტებს და მობილური ტელეფონი აქვს გამორჩეული. ბათუმიდან თბილისის მიმართულებით საავტომობილო მგზავრობა შეფერხებულია. შეფერხება ორ დღისწინ რეკორდის უღელტეხილზე ჩამოწოლილმა მეწყერმა გამოიწვია. ამ ეტაპზე ბათუმიდან თბილისის მიმართულებით გადაადგილება გომი-საჩხერე-ჭიათურა-ზესტაფონის საავტომობილო გზით არის შესაძლებელი. ძღოლების განცხადებით შემოვლითი გზა მოუწესრიგებელია და ამასთან ხარჯებს ზრდის. დავადგილდებით ზესტაფონიდან ჭიათურა-საჩხერე, ძალიან ძალიან ცივი გზებია. რემონტია გზაზე და ძალიან მტვერიანი გზაა და ოღროჩოღროებია. საწვავი გჭირდება და მეტი ხარჯი აქვს მანქანას თავისთავად და დროც მეტი მიაქვს. გზები დანგრეულია, პერევალი დაკეტილია ჩემზე. მოვდივართ 4 საათ უნდებით საჩხერე-ჭიათურის ამოსვლა გზებს. დამეწყილ ზონაში გაწმენდითი და პრევენციული სამუშაოები მიმდინარეობს, აცხადებს საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე ნუგზარ გასვიანი. ამჟამად მიმდინარეობს დამცავი კედლის ბარიერების მოწყობა და გზის გაფართოება. რაც შეეხება ავტოსატრანსპორტო მოძრაობას, ჯერჯერობით კვლავ შეწყვეტილი აკრძალული ამონაკვეთის ავტოტრანსპორტის მოძრაობა და იგი ხორციელდება გომი-საჩხერე-ჭიათურა-ზესტაფონის საავტომობილო გზის გავლით. საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტი აღნიშნულ მონაკვეთზე მოძრაობას გეოლოგების დასკვნების შემდეგ აღადგენს. რაც შეეხება შემოვლითი გზის რეაბილიტაციას, უწყების პრეს-ცენტრში აცხადებენ, რომ სამუშაოები ერთ თვეში დაიწყება და ნოემბერში დასრულდება.